Reidan წარმოებლებისთვის ახალი ვალდებულება ამოქმედდა საუბარია საბურავების, სეთების, აკუმულატორების და ელემენტების ასევე ელექტრონული და ელექტრონული ნარჩენების მწარმოებლებსა და იმპორტიორებზე. Რეგულაცია ევრო დირექტივებიდან გამომდინარეობს და საქმე ეხება ნარჩენების მართვის სქემას, რომელიც აღნიშნული საქმიანობით დაკავებულმა მწარმოებლებმა უნდა შექმნა. Როგორ მოემზადა ბიზნესი მწარმოებელთა გააფართოვებული ვალდებულებისთვის, ხათუნატ უღუში ნარჩენების მართვის ბიზნეს ასოციაციის სტრატეგიული განვითარების დირექტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. Ხათუნა, მოგესალმებით. მოგესალმებით. Მადლობა სტუდიაში მომბრძანებისთვის. Პირველ რიგში მოვიდა 1 ივლისიც. Მინდა კითხოთ, როგორ ხო, დადგა ეს დღე და პრინციპში რამდენიმე გადავადების შემდეგ როგორ მოემზადა ბიზნესი? დღეს არის თუ არა მზად კონკრეტულად ის სექტორები, რომლებიცაც ამოქმედა მწარმოებლების გაფართოვებული ვალდებულება. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. ზოგადად მინდა შევეხო მსოფლიო მიმართულებას. მსოფლიოში რამდენიმე წლის წინ და ბევრი წლის წინ დადგა საკითხი იმისა, რომ ნარჩენები ყოფილიყო დამენეჯმენტებული და მართული, განსაკუთრებით გულისხმობს სახიფათო ნარჩენებს. საქართველოს არ იყო ამ მიმართულების გამონაკლისი და სახელმწიფოს ინიციერებით საქართველოს დადგა ამ კანონის აუცილებლობა. გადავადება ახსენეთ თქვენ და ვიტყვი, რომ ერთი წლის წინ უნდა შესულიყო ეს კანონი ძალაში, თუმცა ბიზნესი ბევრი გამოწვევის წინ იყო ერთი წლის და განსაკუთრებით პანდემია იყო ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა. აქედან გამომდინარე ერთი წლით გადავადდა ეს კანონი და დღეს დადგა ის დღე, უკვე 1 ივლისია, დღეს ამოქმედა ეს მიმართულება. ზოგადად ამ სახელმწიფომ უბიძგა ბიზნესს, რომ ამ ყველაფერზე ეფიქრა, როგორც ყველა სხვა განვითარებული ქვეყანა უკვე დიდი ხანი ამ ყველაფერზე ფიქრობს და ეს თქვათ გაჩნდა რეგულაციები სახელმწიფოს შემოღებული ყველა ქვეყანაში. Და გაჩნდა ეს თქვათ საჭიროება და ბიზნესი დაფიქრდა ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენი მიმართულებით, ანუ ავტორიზაცია ზოგადად ამ MGB მიმართულებით გაიარა სამ ეს თქვათ მიმდინარეობამ. ერთი არის ეს თქვათ MGB ასოციაცია, მეორე არის TGTA Green Planet და მესამე წარმოადგენენ. ეს არის ნარჩენების მართვის ბიზნეს ასოციაცია. ჩვენ ასოციაციაზე ორი სიტყვით ვიტყვით არის განსხვავებული სხვა ასოციაციებისგან. ჩვენ რეალურად გავაერთიანეთ 9 საქართველოს ეს თქვათ ფარგლებში 9 უმსხვილესი ეს თქვათ ნავთოპროდუქტების და ავტოინდუსტრიის ეს თქვათ მამოძრავებელი კომპანია. რეალურად ჩვენ გავაერთიანეთ 9 კონკურენტი საერთო მიზნისკენ ეს თქვათ საბრძოლველად. მიზანს შევეხები ხო ორი სიტყვით, რა არის ზოგადად ამ ეს თქვათ კანონის? ხო, აი, ეს არის ინტერესო. რა არის მიზანი ამ რეგულაციების და უკვე ამ მიზნის მიღწევისთვის რა უნდა გააკეთოს ბიზნესმა შემდეგ ეტაპზე? აუცილებლად, იმიტომ რომ მიზანი ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვანია და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბევრი ასპექტისგან შედგება, თუმცა რამდენიმეს გამოვყოფ, რომ დიდი დრო არ წავიღო. ერთ-ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი, პირველი მე აღხსენე კიდევაც, რომ ჩვენ ეს თქვათ კონკურენტი კომპანიები გავაერთიანეთ საერთო მიზნისკენ და თავარი არის ზუსტად ამ სტერეოტიპის დაანგრევა ჩვენს ქვეყანაში, ზოგადად კონკურენტების გაერთიანება, რასაც მოიცავს და ჩვენ ესე ვთქვათ ჩვენს ღონისძიებაზე სამი ავტორიზებული ამ ეტაპზე უკვე ავტორიზებული ესე ვთქვათ MGB-მ გავაფორმეთ მემორანდუმი ურთიერთთანამშრომლობის. ეს პირველი მიზანი იყო, რომ მეგობრობით ვაპირებთ ამ ყველაფრის ესე ვთქვათ გაკეთებას, რაც ქვეყანას ემსახურება საბოლოო ჯამში. მეორე, აუცილებლად არის მოსახლეობაში ცნობიერების ამაღლება. ჩვენ თითოეული ადამიანი უნდა მივეჩვიოთ იმას, რომ ჩვენ ესე ვთქვათ ბუნებას უნდა გავუფრთხილდეთ, ზოგადად ბუნების ჭრილში. მესამე აუცილებლად არის ის, რომ ნიადაგი უნდა მოვამზადოთ ქვეყანაში, რომ სამომავლოდ შეიქმნას უკვე ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხნები, დასაქმდეს ადამიანები და ესე ვთქვათ ვიზრუნოთ ყველა მეერთად უკეთეს ქვეყანას. ეს შედარებით ცოტა გრძელვადიანი ამბავია. გაერთიანებას რაც შეეხება კომპანიების, ეს მათი ინტერესი არის, იმიტომ რეალურად ამ გაერთიანებით შესაძლებელი იქნება, რომ ფინანსური სახსრები, რომელიც უნდა მოახმარონ წარმოების გაფართოებულ ვალდებულებაზე მორგებას დაზოგონ, შესაბამისად უფრო ეფექტიანად იმუშაონ ამ მიმართულებით. ახლა საქმეები, რომელიც ბიზნესმა უნდა გააკეთოს, საქმე ბიზნეს მისაღწევად, რომელსაც მათ შორის გარემოზე ზრუნვაც ჰქვია. რა ასაკეთებს კონკრეტულად ბიზნესი ამ რეგულაციის 1 ივლისის შემდეგ? ასე. 1 ივლისის შემდეგ. მართალია, გითხრათ, ჩვენ გვყავს რიგი კომპანიები, რომელსაც უკვე დაწყებული ჰქონდა ამ ყველაფრის მართვა. კერძოდ, თქვენ ახსენეთ კიდევაც საბურავების, მეორადი ზეთების, აკუმულატორების, ბატარების მართვა. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ უბნებაში არ გადაიყაროს მსგავსი მეორადი სახიფათო ნარჩენი, ნუ გარდა საბურავისაც საბურავი არ იცვლება სახიფათო ნარჩენად, მაგრამ შედის ამ ასე ვთქვათ კანონმდებლობაში და ესე ვთქვათ სერტიფიცირებულ ქარხნებს ჩაბარდეს. სად არის ქარხნები? ეს ქარხნები საქართველოში, აი ზუსტად მაკეტკენ მივდივარ, ამ ეტაპზე არის, თუმცა ეს არ იყო ისეთი წარმადობის, როგორიც სიმძლავრე არისო, რა თქმა უნდა. ამიტომ ჩვენ ახლა ფაქტობრივად ქარხნებსაც ვეხმარებით, რომ სიმძლავრე გააძლიერონ, ადამიანებსაც ვეხმარებით, რომ თქვა ეს ყველაფერი მარტო, მე ვიყავი ერთ-ერთი ადამიანი, ვინც ურეკავდი ასე თქვა კომპანიებს და ვაგებინებდი, რომ ასე თქვა ეს აუცილებელია სერტიფიკატი, თუ გაქვთ ვეკითხებოდი გადაზიდვის ტრანსპორტირებას, თავის სერტიფიკატი ჭირდება და იყო თავიდან ბევრი უხერხული შეკითხვა, ზოგი თქვა
მაგალითად ვერ ხვდებოდა რა სერტიფიკატზე იყო თქვა საუბარი, მაგალითად ჯართის ჭრილში, რომელიც ასევე ნაწილი ჯართისა არის სახიფათო და ესე პირდაპირ ჩაბარება პირველი რიგიდან აღარ შეიძლება. ისე და როგორც რაც შეეხება კომპანიებს, რომლებიც თქვა არ არიან ასოციაციის წევრები, საქმიანობენ ამ მიმართულებით, მათი ცნობადობა რამდენად მაღალია დღეს, რომ ეს რეფორმა არის მიმდინარე, ახსენეთ რომ ზოგმა არც იცოდა რა სერტიფიკატი უნდა იყო, არიან საშუალო კომპანიები, მცირე კომპანიები, მათ რა უნდა გააკეთო? კი ბატონო, სახელმწიფომ ჩაატარა ბევრი ისე ვთქვათ ღონისძიება, ბევრი კონფერენცია, რომელზე მონაწილეებით ჩვენ ვიყავით და ამ კანონის შესახებ დიდი ხანია უკვე მიმდინარეობს მუშაობა და საბაჟო სპეციალური ისე ვთქვათ პორტალი, ელექტროპორტალი შეიქმნა, სადაც ყველა კომპანია უნდა დარეგისტრირებულიყო და განსაკუთრებით რა თქმა უნდა ველოდებოდით კიდევაც, ახლა დღეს 1 ივლისია და ძალიან ბევრი ზარი შემოდის ჩვენს ასოციაციაში, იმიტომ რომ უკვე სხვა გზა აღარ იყო, უკვე საბაჟოზე შემოსული ტვირთი და ის კომპანია, რომელსაც შემოაქვს, რომელიც ახორციელებს იმპორტს, საბაჟო პირდაპირ ეუბნებოდა, რომ არის ვთქვათ სამი ავტორიზებული ასოციაცია და ისინი ისე ვთქვათ თვითონ კომპანიები რეკავდნენ და დღეს ძალიან ბევრი ზარი შემოვიდა. ჩვენ ამ ეტაპზე ვაერთიანებთ 60-მდე კომპანიას, ეს არ არის მხოლოდ სხვილი კომპანიები, არის პატარ-პატარა და ეს არის ღია პროცესი, ხო? შეიძლება ამას კიდევ დაემატოს და ალბათ დაემატოს. აუცილებლად, აუცილებლად დაემატება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კომპანია თქვენ ახსენეთ კიდევაც პატარას და დიდი საქართველოში, რომელიც იმპორტს ახორციელებს. კომერციულად რა ავადაში იქნება მომგებიანი უკვე მსხვილი გადამამუშავებელი, ასე ვთქვათ, აი ეს რეციკლირების საწარმოების შექმნა. ზოგადად გეტყვით, ზოგადად ეს MGB, ასე ვთქვათ, ორგანიზაციები არამომგებიანია, ანუ ჩვენ არ მომგებიანი ორგანიზაციები არის. რაც შეეხება უკვე მე ვისაუბრო, ჩვენ უნდა შევქმნათ ნიადაგი, რომ სამომავლოდ განვახორციელოთ ის, რომ საქართველოში შეიქმნას ქარხნები. ეს უკვე ცოტა გრძელვადიანი პერსპექტივაა, გამომდინარე იქიდან, რომ მაგათაც ჩვენ 1 იანვრამდე გვაქვს ვადა, ასე ვთქვათ, ეს 6 თვე არის მოსამზადებელი პერიოდი, გარდამავალი პერიოდი, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა ვართ პიონერები, ეხლა ვიწყებთ ამ ნაბიჯებს. რამდენიმე წლის წინ საფრანგეთში როცა ვცხოვრობდი, იქ ეს ყველაფერი იყო და მე მიკვირდა სხვათა შორის რომ ვუყურებდი. ეხა უკვე ეს ყველაფერი აქ ინერგება და გასაკვირი აღარ არის. ამიტომ ჯერ ადამიანების ცნობიერებაზე ბევრია სამუშაო. ჩვენ თვითონაც ბევრი გვაქვს ასოციაციებს და ამ MGB-ებს სამუშაო, იმიტომ რომ უნდა ისე ვთქვათ გავაკეთოთ შეგროვების წერტილები, იმიტომ რომ ეს მხოლოდ თბილისს არ მოიცავს და მხოლოდ ქალაქებს. მოიცავს მთელ საქართველოს რეგიონებს და საკმაოდ რთული პროცესია და ისე ვთქვათ მუშაობთ აქტიურად ყოველდღიურად. თვითონ მონიტორინგი მართვა ამ პროცესის რამდენად მნიშვნელოვანია? ძალიან მნიშვნელოვანია. მაგათ მე მახსენდება ფორმა ეს მასშტაბური მაგათ პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირების, რომელიც დღეს კრიტიკულ ნიშნულზეა ფაქტობრივად გაჩერებული, იმიტომ რომ ბევრი ესე დახმარების საშუალებები ჭირდება, მონიტორინგი, ჯარიმების ნაწილი და შემდეგ. ანუ რომ არ გაჩერდეს რეფორმა, იყოს ასე თქვა წარმატებული მონიტორინგში რა გამოწვევა? ძალიან ძალიან სწორი შეკითხვა არის, მადლობა ამ კითხვისთვის. ზოგადად ყველაფერს ჭირდება ფოლოუ-აპი, მე გაგრძელება მიყოლა თუ რა როგორ ინერგება და ასე ვთქვათ აღსრულება, ხომ? ჩვენ რა თქმა უნდა გავერთიანდით, გითხარით კიდევაც, რომ მე თვითონ ვიყავი ის ადამიანი, რომელიც ბევრ კომპანიას, პატარ-პატარა კომპანიას გულისხმობ, სადაც ვრეკავდი და მე თვითონაც ვაგებინებდი, ხო, ამ კანონის შესახებ. ჩვენ ამას გავაკეთებთ, იმიტომ რომ დიდი კომპანიები ვართ, ასე ვთქვათ, ვიცავთ კანონს და ჩვენთან გაერთიანებულ პატარა კომპანიებსაც მაქსიმალურად მივაზრდით ინფორმაციას. თუმცა იქ არის ბევრი, ასე ვთქვათ, ბევრი საკითხი, რომელიც უნდა გაკონტროლდეს თუნდაც სახელმწიფოს მიერ, ხო? ჩვენ ვიცით, რომ უნდა ჩავაბაროთ სერტიფიცირებულ ადამიანებს, მაგალითად აკუმულატორები. აქედან გამომდინარე, აკუმულატორი აღარ უნდა ბარდებოდეს და აქ ცალკე კონტროლი უნდა იყოს ისეთ ადამიანებს ან ისეთ პატარა კომპანიებს, რომელსაც არ აქვს თქვა სერტიფიკატი. ანუ ეს შეზღუდვები აუცილებლია. გარემოსდაცვის მინისტროსთან აქტიურად მუშაობთ კი ამ საკითხებთან დაკავშირებით და დიდი ბევრი კომუნიკაცია გვაქვს ყოველდღიურ რეჟიმში. კითხვები მათ შორის შეეხებოდა პროდუქციის ფასებსაც, ხომ არ გამოიწევდა ეს ბაზარზე ფასების ზრდას? რა ხდება მიმართულებით? მე ვახსენე, რომ გაერთიანება ხელს შეუწყობს კომპანიებს, რომ ფინანსები დაზოგონ ასოციაციის ფარგლებში. იქნება თუ არა, არის თუ არა მოლოდინო ფასები გაისმა? ზოგადად ამის მოლოდინი რომ იყო და ასე ვთქვათ ბიზნესი რომ მაინც სწორად მიუდგა ამ ყველაფერს, მაგის ასე ვთქვათ ტრენდ მეიკერი ვართ ჩვენი ასოციაცია. გამომდინარე იქიდან რომ თუნდაც ხარჯები რო არ გაზრდილიყო და მომხარებელს ასე ვთქვათ ფას გაზრდილი ასე ვთქვათ პროდუქტი რო არ მიიღო, ჩვენ გავერთიანდით და შეარდა მენეჯმენტი და ასე ვთქვათ რეალურად ეს ყველაფერი ფასების გაზრდასთან სანამ მივალთ და იმედი ამასთან არც მივალთ. ანუ ნაწილობრივ მათი კორპორატიული პასუხისგებლობაც ხო არ არის, სოციალური პასუხისგებლობა ის, რასაც წარმოების გაფართოებული ადგილებას მოიცავს. ანუ ამ კუთხითაც შეხედა ბიზნესმა თუ არა? ბიზნესმა ამ კუთხით შეხედა, იმიტომ რომ არ შეხედა ამ კუთხით ალბათ არც გაერთიანდებოდნენ კონკურენტები, იმიტომ რომ მე ვახსენე კიდევაც, რომ საქართველოში არ ხდება ხოლმე ხშირად, რომ ჯანსაღი კონკურენციის ფარგლებში საერთო მიზანი გაერთიანოს. საკმაოდ რთული ამბავია, ბევრი დიდი გზა გავიარეთ ეხა მოკრეთ კვები, თუმცა ძალიან ბევრი შეხვედრა იყო აქამდე, რომ ყველასთვის დაგვენახებინა თუ რა მნიშვნელობა აქვს ამ გაერთიანებას. ანუ ფასების დისმოლდინი არ არის? ამ ეტაპზე არ
არა ვიმუშავებთ ამაზე რომ არიყოს. Კი ბატონო, მადლობა. ბატონო, წარმატებები თქვენს ასოციაციას, წარმატებები ამ რეფორმას, რომელიც დღეს ჩაირთო ნაწილობრივ, ეს არ მოიცავს მხოლოდ იმ სექტორებს, რომელიც ჩვენ ჩამოთვალეთ და რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ეს უფრო ფართო და გრძელვადიანი რეფორმა, რომელსაც სახელმწიფო ბიზნეს ჩართულობით ახორციელებს, ამის გარეშე შეუძლებელია. ხათუნა ტუღუში, ნარჩინების მართვის ბიზნეს ასოციაციის სტრატეგიული განვითარების დირექტორი იყო ჩვენი